Kobuletis turistul zonaši dres 12 ახალი სასტუმროს მშენებლობას ჩაეყარა საფუძველი ცერემონიალს საქართველოს პრეზიდენტი აჭარის მთავრობის თავმჯდომარე და ბიზნესმენები დაესწრნენ. მიხეილ სააკაშვილის განცხადებით უახლოეს მომავალში ამ ტერიტორიაზე 20 ახალი სასტუმრო აშენდება. მთავრობის გადაწყვეტილებით სასტუმროები მთელი რიგი გადასახადებისგან გათავისუფლდებიან. პრეზიდენტის თქმით ახალი სასტუმროების მშენებლობაზე 1000 ადამიანი დასაქმდება. Sastumro კომპლექსის მშენებლობის დასრულებისა და ამოქმედების შემდეგ კი სასტუმროებში 3000-მდე ადამიანი იმუშავებს. Სიტყვით გამოსვლისას მიხეილ სააკაშვილმა აღნიშნა, რომ ეს პროექტი არის კარგი მაგალითი თუ როგორ შეიძლება სახელმწიფოსა და ინვესტორის ერთობლივი მუშაობა. პრეზიდენტმა ინვესტორებს მადლობა გადაუხადა და აღნიშნა, რომ სახელმწიფოს მხრიდან დადებული ყველა პირობა შესრულებული იქნება. Პროექტის თანახმად სამშენებლო მიწის ნაკვეთის განკარგვა განხორციელდება სიმბოლურ ფასად. დამტკიცებული საპროექტო სამშენებლო დოკუმენტაცია დამკვეთს გადაეცემა უსასყიდლოდ. Ტერიტორია უზრუნველყოფილი იქნება საინჟინრო კომუნალური ქსელებითა და სათანადო ინფრასტრუქტურით. ამასთან სასტუმროს მშენებლობის დროულად დასრულების შემთხვევაში მთავრობა ინვესტორს 15 წლით ქონებისა და მოგების გადასახადებისგან გაათავისუფლებს. ჩვენ ვახორციელებთ ჩვენ გეგმებს, ჩვენ ვაკეთებთ იმას, რაზეც შევთანხმდით ამ რამდენიმე კვირის წინ. აქ დღეს იწყება ამ კვირეებში საერთოდ იწყება 20 სასტუმროს აშენებლობა, 20 ახალი სასტუმროს შენებლობა. დღეს უკვე დაწყებულია 12 ახალი სასტუმროს შენებლობა ქობულეთში. ჩვენ შევასრულეთ ჩვენი ვალდებულება. საქართველოს პარლამენტი იღებს დადგენილებას და კანონს იმის შესახებ, რომ აქ შენებარე სასტუმროები განთავისუფლდება მთელი რიგი გადასახადებისგან. ჩვენ გადმოგეცით მიწა უფასოდ საკუთრებაში. ჩვენ გაძლევთ წინ პლაჟის მონაკვეთს, რათა ყველა სასტუმრო გავიდეს პლაჟზე. ჩვენ მოყავს აქ წყალი, გაზი, სხვა კომუნიკაციები, რომელიც საჭიროა სასტუმროების ფუნქციონირებისთვის. ჩვენ ვასრულებთ ასევე იმ ვალდებულებასაც, რომ შემოსასრულელი აქედან რამდენიმე ასეულ მეტრში იწყება ათ დღეში მშენებლობა გზის, რომელიც აქაურობას დაუკავშირებს ბათუმის ცენტრს. ესე იგი, აქედან ბათუმში ჩახვალ, ბათუმის ცენტრში მაქსიმუმ 15-დან 20 წუთამდე გააჩნია მოძრაობის სიჩქარეს. ერთ სიტყვით, ეს რეალურად არის ბათუმის ნაწილი. თქვენ იცით, რომ ასევე აქ გვერდზე არის აღმოსავლეთ ევროპაში ყველაზე დიდი გასართობი პარკი ციცინათელა. აქვე არის გვერდზე 10000 კაციანი დახურული და ღია ერთდროულად საკონცერტო დარბაზი, რომელიც იქნება ძალიან დიდი მნიშვნელოვანი კულტურული ცენტრი. და აქ არის ქობულეთის უნიკალური ფიჭვნარი თავისი მიკროკლიმატით, თავისი უნიკალური პლაჟით და ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესო ტურისტული პოტენციალით. 1000 ადამიანი საქმდება მარტო ამ 20 სასტუმროს შენებლობაზე. როცა ეს სასტუმროები დამთავრდება და ნუაბათ სრული ფუნქციონირებას დაიწყებს მაინც 2012 წლის სეზონისთვის, უზდა მომავალ წელს უკვე ძირითადი ნაწილი უკვე იქნება ექსპლუატაცია შეყვალილი და დამთავრებული, დაახლოებით დაასახმებს ის 3000 ადამიანს, იმიტომ რომ აქ არის 1000 ახალი სასტუმრო ადგილი. ესე იგი, ხალხი, ვინც გარშემო ცხოვრობს. და ეს იყო ყველაზე განუვითარებელი ნაწილი ქობულეთის, ყველაზე ნაკლებად ტურისტული, თუმცა შეიძლება ყველაზე უფრო საინტერესო ბუნებრივი პირობების თვალსაზრისით. აი, ეს არის სახელმწიფოსა და ინვესტორის ერთად მუშაობა. მე მინდა უთხრა ყველა ურწმუნო თომას, რომელიც იძახის, რომ აი ქართველები გარბიან ქვეყნიდან, ქართველები არ ახორციელებენ ინვესტიციას. თითქმის ყველა კომპანია, რომელიც აქ არის, არის ქართული კომპანია, თუმცა ჩვენ რა თქმა უნდა მივესალმებით უცხოელების ინვესტიციასაც. იმიტომ რომ უცხოელების ინვესტიცია ზუსტად ასევე ასახმებს ხალხს და პლუს მოყავს თავისთან ერთად ტურისტები, რომელიც ასევე ემსახურება ხალხის დასაქმებას და კეთილდღეობის დას. მაგრამ ყველა კომპანია თითქმის არის ქართული და მათ შორის ის ქართველები, ვინც უცხოეთიდან ბრუნდებიან, ვინც უცხოეთში ნაშონ ფულს იყენებენ საქართველოს კეთილდღეობისთვის, საქართველოს ეკონომიკის აღორძინებისთვის, საქართველოს გაძლიერებისთვის. გეგმა ითვალისწინებს, პროექტი ითვალისწინებს 30 სასტუმრო კომპლექსის მშენებლობას, 18
корпусის ადგილი კიდე თავისუფალია და განაცხადების მიღება გაგრძელებულია 15 დეკემბრამდე ნებისმიერ მსურველს შეუძლია მოგმართოს და მიიღოს აღნიშნულ პროექტში მონაწილეობა. რომ ძალიან სასარგებლო პროექტია ორივე მხარისთვის. Როგორც ჩვენთვის, ასევე თავისუფლებისთვის, იმიტომ რომ პრაქტიკულად აი ამ სასტუმროების აშენებით ჩვენ შევხვდით სულ სხვა პირობებს დამსვენებლებისთვის, შევხვდით სულ ცივილურ და კალკულებს შევხვდით.